გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ კარდენახის მოსახლეობამ საპროტესო აქცია გამართა, ისინი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. კარდენახელების თქმით, დაზიანებული სისტემის გამო სოფლის მოსახლეობის ნაწილი რამდენიმე თვეა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. საბჭოს უბანში მცხოვრებ 50-მდე ოჯახს კი ტექნიკური მოხმარების წყალი რამდენიმე დღეში ერთხელ საუბნო უნკარიდან მხოლოდ 1 საათით მიეწოდება. გურჯაანის მუნიციპალიტეტის რამდენიმე აცხადებს, რომ კარდენახში წყლის სისტემის რეაბილიტაცია სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში წელს მოხდება. ორ დღეში ერთხელ მოდის წყალი გენაცვალი 2 საათით. მაგრამ მოდის ძალიან ცოტა, აი მცირე ძაფივით მოწანწკარებს. 5 ლიტრა რო დაედგე რიგში, აი რამხელა რიგებია ხოლმე. 5 ლიტრას ვერ ავს. 50 კოვლი უწყლოდ არის დარჩენილი. აი თლიანი უბანი, თლიანი უბანი. არ აიყოფნის ეს წყალი, გამოუშვებენ 2-3 დღეში ერთხელ გამოუშვებენ 2 საათით და ისიც მოდის აი ნელა. ეს პრობლემა ჩვენთვის ცნობილი არის, მითებული პრობლემის მოსაგვარებლად ჩვენს მეხდება ახლა დიდი ოდენობით მილების შეცვლა, ხდება მთლიანად წყალსადენის რეაბილიტაცია. სამუშაო გადაწყვეტილი არის ერთ-ერთი ფირმის მიერ და ახლა ეს მომავალში მე მაქსიმუმს როლად აღმოიფხრება.